რომიხვიდეთ რუსთავის სკოლის ტუალეტში შესვლა არ შეიძლება. ბოდიში და მამაკაცისად უნდა შევიძე და ქალისად უნდა შევიძე, ვერ გაიგებთ. ისეთი მდგომარეობაა. დანარჩენი ხა ტერიტორიულად და ტერიტორიაზე სისუფთავე და რამე არის ახლა. ბავშვი რო უსაფრთხოდ იყოს, ჯერ უნდა ხელმძღვანელობამ უნდა იფიქროს და მერე უნდა იფიქროს იმათ ხელმძღვანელობის ასპინძის ხელმძღვანელობამ. მაგათ უნდა მიაქციონ ყურადღება და უნდა დააკვალიან და უნდა დაარიგონ, რომ ასე უნდა გაკეთდეს და ასე უნდა იყოს. რომ ბავშვებს ქონდეს რაღაცა პირადობა, ქონდეს რაღაცა. კაი დამოკიდებულება არის სკოლაში. კარგად არიან, ჯერჯერობით თავს დაცულადაც უგრძნობთ. ნერთი სიტყვით სწავლაც კარგად მიდის, განათლებაც კარგად მიდის და ბავშვებიც რა ჯერჯერობით უსაფრთხოდ არიან, რომ ვთქვათ რა. ხანდიხან მშობლებმაც უნდა აკონტროლონ თავიანთი შვილები, მასწავლებლებმა კიდე ისე. მასწავლებლისაც უფრო სჭირდება იქა, ვინმე მშობელმა რა იცის რა ხდება იქ. მასწავლებელმა უნდა მოიყვანოს ექთანის მაგალითად, ხომ ყავს სკოლაში ექთანი, სოფელში ყავს ექთანი. გამოიძახებს რომ რამე მივა. წერაფერი გამიგია რომ სკოლაში რომ ერთ თავში კრავდე ჩხუბით და თავის თანატოლის ცემით, რა ვიცი. ჩვენ სამი მგონი შვიდობა არის, რა ვაგხრივ. მანდატურები შემოიღეს, მომწონს ეგა რა. ვიღაცის ისი და დიდი თუ ექნება კიდე მასშტაბლების გარდა, ბავშვი კარგი იქნება რა, მეგრე მგონია. რო იცის რომ ვიღაცა დღეს მე შემამოწმებს, ჩანცა შემიმოწმებს, დედაჩემ არ შემამოწმა, მამაჩემ არ შემამოწმა, აქ ვიღაც შემომწმა, ის ისი ექნება და დანას არ ჩაიძებს და ფისტალეს არ ჩაიძებს, არ მოვა ის ფისტალეს ვიღაც მოსაკლავად. ვიდი შიში არავის აღარ მოსალოს. რო გავილიდი მასებელო მოდიოდა, რო გავილიდი უნდა დამდგარიყავ სპინალს და ქუდმო მეხადა და ის მისალმე ხო მასებელი. ეხლა ბოდიშე მოსალებს ზედახტები მასებელს. ანუ რა არის შესაძლებელი თქვენი? არის შესაძლებელი, აი ეგ ძალიან ის არის რა. ბავშვებს ძალიან ათამამებენ. ექიმი სოფელში არ ყოდა, ეხლა ექი მარტო სკოლაში 20 მოსწავლე და 30 ექიმს ვინმე უყვარს ეს. ჩვენი სკოლა მცირე კომპლექტიანი რომ არის, მანდატური საჭირო არ არის. მორიგი არის, მასწავლებელი მორიგი, რომელიც ატესრიგებს იმას, ყოველ შემთხვევაში არ ხდება აი კომპლექტი ისეთი ის არის, ბაშვარავდნობა ცოტა არის. დაიწყე დამლაგებლიდან და გაათავე დირექტორამდე. ყველას ვალია რომ ბავშვ ყურადღება მიაქციოს, პლუს თუ ვინმე იქ ახლომახლოა. ჩვენც ვალდებული ვართ დაუშვა თუ კი შევხედავ სკოლის პირობებში ბავშვს, რომ არ არის დაცული, უნდა უთხრან პედაგოგს. ახლა ჩვენ სოფლის სკოლებში მანდატურები არ აყვავს. რა მოხდა ბავშვი? ბავშვი დაეჯახა, რა პრობლემა არის? დაი შემთხვევით გაიარა, დაეჯახა. არანაირი პრობლემა არ უნდა, თვითონ ეს მოსახლეობაც, ეს მშობლებიც იმას ქნია პრობლემას, ქნია კაც. ჩემ დროს მასწავლებელი რო დამჯდა მე სახლში ვიტყოდი იმას და ჩემთვის იმაშურებდნენ, ხო? შენ საკეთენ დღეოდ. ეხლა ყველაფერი ნაბაროტ არის, ყველაფერი. ჩემი თავი უფრო კარგად ეცემათ, ეხლა მე იმაში რა ქვია, კაბინეტში ვიჯდებოდი სადღაც. მიხედვა რომ უნდა ბავშვებთან დაკავშირებით, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ტელევიზორითაც ხო ხედავთ ყოველ დღე რაღაცეები და ცუდი რამბები ხდება და მიხედვა უნდა რა ყველანაირად. ფსიქოლოგი უნდა იყოს აუცილებლად ბავშვებთან რომ იმუშაოს. თავშია მოშლილი. ეგე. აი ეს ეჩე დამოდის და არა სკოლიდან. დამერწმუნეთ ეს ასეა, მაგას ბაზარი არა აქვს. რატო არისო ადრე? ხო არისო? ერთი 6 წლის წინ ყველაფერი ჩადგა ნორმალურ ვარიანტ. ძალიან საშშია, საშში რაღაც ფეთქდება მე მგონი. აღარ თანამშრომლობ მოსწავლეს ვერაფერს ვეღარ წააცდენიებ უკვე. ისე იჭერს თავს, რაღაც იმ გაგებაზე მივდივართ ადრე რო იყო. როგორ გითხარ? აკლია ბევრი რამეც. ეცვა კი საჭიროა ყოველთვის. რა ვიცი, ჯერჯერობით პრობლემამ არ შემქნია და რა ვიცი. რა მეტი ის რო იყოს, რა ქვია. ძალიან მეტი თავისუფლება აქვს მე, ასე უფრო ბავშვებს. ცოტა უფრო მეტი მასწავლებლების მხრიდან მეტი უნდა იყოს, როგორ თქვა, სიმკაცრე ხო?